ერთი არის რომ ვერ ახერხებს საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება უკრაინას ნამდვილად სტრატეგიული მეგობრული პარტნიორობა გაუწიოს. Ეშინია რუსეთთან ურთიერთობების ეგრეთ წოდებული დალაგება ურჩევნია ყველაფერს. მეორე არის რომ საკუთარ მოქალაქეებს რომლებიც აი ამ განსაცდელში აღმოჩნდნენ პრინციპში ფრონტის ხაზზე დონეცკში აი მოქალაქეებს დახმარების თვალსაზრისით არაფერი არ უკეთდება სახელმწიფოს მხრიდან. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მოვალეობა ნებისმიერი საკუთარი თავის პატივისმცემელი სახელმწიფოსი, რომ თავის მოქალაქეებს კრიზისულ ვითარებებში სხვა ქვეყნებში იზრუნოს, როგორც შეუძლია, რითაც შეუძლია საერთაშორისო დახმარებით, პირდაპირ უშუალოდ ჰუმანიტარული აქციებით. ამაზე უარის თქმა საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს სახელმწიფო ფუნქციონირებს თუ არა ქვეყანაში.